ხა წყალი ზავალევინოთ მაგას. ჩამით გამოუტან. და ხო. მას რენდგენს გადავიღოთ და წავართ. მოგესალმებით მეგობრებო, მე გიორგი ვარ და თავაზობთ პირდაპირ ჩართვას კლინიკა აიბოდან. ეს ქართული ნაგაზი არის. გადმოყვანილი 112-დან, ანუ ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოდან მემორანდუმის ფარგლებში, ჩვენ შორის გაფორმებული მემორანდუმის ფარგლებში, მას აქვს სასქესო ორგანოზე სარკომა, ტრანსმისიული სარკომა და უტარდება ქიმიოთერაპია. ეს არის რიგით მესამე ქიმიოთერაპიის კურსი. მცირედი შედეგი უკვე არის და ველოდებით გაუმჯობესება, შედეგის გაუმჯობესებას. ალბათ კიდევ გავუკეთებთ 2-3 ქიმიოთერაპიის კურსს. ასევე მეორე დაღლის ფას მოყვანილი, ჩვენ იმას ცოტა მოგვიანებით შემოგთავაზებთ პირდაპირ ჩართვას ქუთაისიდან ტრამირებული დაღლის შესახებ. გადავიდეთ აგებშვიდობებით და როცა გადავიღებთ რენგენს, იმასაც შემოგთავაზებთ ლაივს, დროებით.